მოლობების პანჯარა ჯერ კიდევ ღია, ამისთვის დრო არის, საჭიროა ქმედითი ნაბიჯები და რეალური შედეგები. ასე შეაჯამეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა 4-დღიანი ვიზიტი ბრიუსელში. 6 ორგანიზაცია ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში ევროკომისიის წარმომადგენლებსა და ევროპარლამენტარებს შეხვდა. განაცხადეს, რომ ევროსტრუქტურები ყურადღებით აკვირდებიან 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესს. ბოლო პერიოდის განსაკუთრებული ყურადღება კი სახალხო დამცველის არჩევას ეთმობა. რეალური ნაბიჯების შემთხვევაში შესაძლებლობა ისევ რჩება ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს, ამბობენ მესამე სექტორის წარმომადგენლები, რომლებიც ბრიუსელში ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ორგანიზებით იმყოფებოდნენ. შესაძლებლობის პანჯარაზე კიდევ ღიაა და მნიშვნელოვანია, რომ ვიაქტიუროთ იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობა გამოიყენოთ. მეორე საკითხი არის ის, რომ შესრულების ვადა იმ ყველაფრისთვის, რაც მოგვეცა ჩვენ, 12 რეკომენდაცია არის მომავალი წლის ოქტომბერი და ევროკომისია გეგმავს, რომ მომავალი წლის გაზაფხულიდან დაიწყოს შეფასებები. აუცილებლად უნდა შეწყვიტოს ხელისუფლებამ ევროკავშირის, მისი სტრუქტურების და ევროპარლამენტარების ლანძღვა და არ უნდა გაიმეოროს ის ტყუილი თითქოს ევროკავშირი საქართველოს ეკაჩება ომისკენ. ევროკავშირი ამას ძალიან მკივნეულად აღიქვამს და ისინი ამბობენ, რომ ეს არის კავშირი, რომელიც პირიქით ცდილობს ყველგან დაამკვიდროს მშვიდობა. არის ერთ-ერთი მათ შორის საჰოლ დამცველის არჩევა, რომელსაც მათი სიტყვები რომ გავიმეორო, ლაკმუსად მოიხსენიებენ. ამბობენ, რომ ამის ჩავარდნა მათთვის იქნება ცხადი განაცხადი, რომ საქართველოს ხელისუფლებას არ სურს პრიორიტეტების შესრულება. მართლმადიდებლობის კონტექსტში ყურადღება მახვილდებოდა პოლიტიზირებულ მართლმადიდებლობაზე და კონკრეტულ საქმეებზე. მათ შორის დაინტერესების საგანი იყო მიხეილ სააკაშვილის საქმე, უფრო მეტად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. შეხვედრაზე აგრეთვე ყურადღება მოხვდებოდა ზოგადად მედია გარემოზე და იმაზე, რომ აუცილებელი არის მედიების, ჟურნალისტების თავისუფალ მშვიდობიან გარემოში საქმიანობის უზრუნველყოფა. გადამწყვეტი მნიშვნელობა აქ შეიძლება ჰქონდეს ზუსტად რეფორმების შემდეგი ტალღის დაწყებას, ასე ვთქვათ, უფრო ამბიციური და რეალური რეფორმების, რომელიც დაანახებ ჩვენ ევროპელ პარტნიორებს, რომ საქართველოდან არის რეალური ცვლილებების სურვილი. ეს ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია იყო 5-ზე. ახალ ამბებს თეონა ბაკურიძე გაგაცნობთ.